რატომ არის მასწავლებლის პროფესია მნიშვნელოვანი? მასწავლებლის პროფესიის მნიშვნელობაზე შემიძლია ვისაუბრო ორგვარად. ერთი თეორიულად აღვნიშნო თუ რამხელა კვალს ტოვებს თავისი მოსწავლის ცხოვრებაში, როგორ უყალიბებს მას მსოფლმხედველობას, როგორ აძლევს ცოდნას და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ უფრო გულწრფელი ვიქნები ალბათ თუ ვისაუბრებ იქიდან გამომდინარე, ჩემზე როგორი კვალი დატოვეს ჩემმა მასწავლებლებმა. ამიტომ ვგრძნობ იმ პასუხისმგებლობასაც, იმ ძალასაც, რაც მასწავლებელს აქვს თავისი მოსწავლეების მიმართ. მას შეუძლია, რომ მისცეს მათ ბიძგი, სტიმული, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში გაყვებათ და ეს არ არის მხოლოდ ინფორმაციის მიწოდება, ეს არის მათი პიროვნების ჩამოყალიბებაში ძალიან მნიშვნელოვანი როლის თამაში. რამდენად მნიშვნელოვან როლს ასრულებს მასწავლებლის ეროვნული ჯილდო პროფესიის პოპულარიზაციის საქმეში? მე მგონია, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მასწავლებლის პროფესიას არასათანადო პატივი ერგება ხოლმე, ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ თეორიულად ჩვენ სულ ვიძახით, რომ აი მასწავლებელი 1000 ბავშვის მშობელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, პრაქტიკაში ხშირად ეს არ არის გამოხატული. ამიტომ მგონია, რომ ჯილდო, რომელიც მათ აძლევს სახელს, ცნობადობას, სტიმულს, ბოლოს და ბოლოს იმის, ასე ვთქვათ, თანადგომის შეგრძნებას, რომ ფასდება მათი შრომა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მგონია, რომ თითოეული მათგანისთვის ეს არის დამატებითი ძალა, რაღაცა დამატებითი რესურსი, რომელიც ეხმარება, რომ გააგრძელონ საკუთარი საქმიანობა. რას ეტყოდით მასწავლებლებს? რატომ უნდა ჩაერთონ კონკურსში და შეავსონ განაცხადი? მასწავლებლებს ვურჩევდი, არ იყოყმანონ, აუცილებლად შეავსონ განაცხადი, სცადონ საკუთარი ბედი ამ ჯილდოზე, იმიტომ რომ ერთი მხრივ ეს არის შედეგი, თუ მიიღებენ ამ ჯილდოს, ძალიან დაეხმარებათ საკუთარ პროფესიაში და ელემენტარულად მოტივაცია იქნება მათთვის, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის პროცესი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჯილდოსკენ მიმავალი გზა. სხვა მასწავლებლების გაცნობა, აი ამ გუნდში მოხვედრა, მთელი ამ პროცესის გავლა და მგონია, რომ დაუვიწყარი იქნება მათ პროფესიაში ეს თავგადასავალი.